აი მეგობრებო, კიდევ აქ ვართ. ჯერჯერობით ვისვენებთ ცოტა ხანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიარე, აქ მოსვლამდე ძალიან დიდი დრო დამჭირდა. ძალიან ზღვა ხალხი მოდის გოდების კედელთან. ეხლა უბრალოდ ვზივარ, ვისვენებ, ვფიქრობ ყველაფერზე ამაზე, ვფიქრობ ღმერთზე, ვლოცულობ. ვლოცულობ საქართველოს საკეთილდღეოდ, ვლოცულობ, რომ საქართველოში იყოს ღირსეული მთავრობა, უშიშარი მთავრობა, არა კორუმპირებული მთავრობა, არა მაფიოზური, არა კლანების მთავრობა, არა რუსეთული მთავრობა, არა ამერიკული მთავრობა, არამედ მინდა იყოს ქართული მთავრობა, ვინც საქართველოსთვის იშრომებს და ქართული ხალხისათვის. ამასთვის ვლოცულობ. აგრეთვე ვლოცულობ ისრაელისათვის, რომ ისრაელს მისცეს ღმერთმა წყალობა, გადმოღვაროს წყალობა მასზე, რადგანაც ძალიან მნიშვნელოვანია, ისრაელს სჭირდება ღმერთის წყალობა, ისრაელს სჭირდება იესოს გამოცხადება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და როგორც ზაქარიაში ამბობს, რომ იმ დღეს გადმოუღრი მადლს და მაშინ შემომხედავენ მე. ანუ იხილავ, დადგება დრო, რომ ისრაელი აღიარებს და იხილავს იესო ქრისტეს თავის მესიად. აგერ ინგლისში ჩვენ ვთქვით Christ Church-ზე მოგიყევით, ვინც ინგლისში იყო ეს პიროვნება, იყო ებრაელი რაბინი, რომელმაც მიიღო იესო ქრისტე და მისმა ერთმა მოქცევამ იერუსალიმში გააჩინა პირველი ევანგელური ეკლესია იერუსალიმში. ესაა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ებრაელი ადამიანი, ვინც მიიღებს იესო ქრისტეს ძელით, წმელი და გულით, ის სამყაროს ცვლის. როგორც პავლე მოციქული ამბობს, მათი მოქცევა მოიყვანს მკვდართა აღდგომას. და მე ამის იმედი მაქვს, ჩემო კარგებო. რადგანაც ეს პავლეს სიტყვებია. ეს არ არის უბრალო ადამიანის სიტყვები, ეს არის პავლე მოციქულის სიტყვები, რომელსაც გული შეტკიოდა ებრაელ ერთზე. აი ახლა მინდა გაჩვენოთ თორა, აგერაა სიმხათ თორა, შენახულია თავის ყუთში. ამას არონ აკოდეშს უძახიან ამას იგივენაირად. აი იმაში ინახავენ, აი ახლოს მივალ და ბარემ წავალთ. და რომ იცოდეთ, აი ესა აარონ აკოდეში. აი ამაშია თორა. აი ესე ხალხი ლოცულობს, წიგნებს, მუშობა ეხებიან. აი ესე კოცნის. ნუ ეს რა თქმა უნდა არ ვიესალმები მე ამას ყველაფერს, ეს იგივე არაფრით განსხვავდება იმ ადამიანებისგან, ვინც ხატებს კოცნის და ჯვრებს, მაგრამ რა ვქნათ, ვაპატიოთ. ჯერჯერობით ამათ არ აქვთ გამოცხადება ჩვენი უფალი იესო ქრისტეს და დადგება დრო, რომ მიიღებენ გამოცხადებას. მაშ ასე გვიყურეთ, გაგრძელება იქნება, ჩემო კარგებო. ვერთვებით ისრაელიდან აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი, აუცილებლად გააზიარეთ და თუ ვინმეს გინდათ ჩვენი არხის განვითარებაში წვლილი შეიტანოთ, დონაცია, ყველა ჩვენი ვიდეოს ქვემოთ არის საბანკო რეკვიზიტები. მაშ ასე. აქ სუქოთ სამეახ, იერუსალიმის გოდების კედელიდან, დასავლეთის კედელიდან. Simon Magen.